Berlinში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ოპერაცია დასრულდა. Helios Buhis კლინიკის წარმომადგენლებისა და უწმინდესის პირადი ექიმის თქმით, ოპერაციამ კარგად ჩაიარა. Მას ლაპარასკოპიული ოპერაცია ნაღვლის ბუშზე გაუკეთდა. Patriarchi Berlinში 2 თებერვლიდან კურნალობს. Ქირურგიულ ჩარევამდე ილია მეორეც ყველა საჭირო კვლევა ჩაუტარდა. Ოპერაციის მსვლელობისას ბერლინში მყოფმა სასულიერო პირებმა და წმინდა სინოდის წევრებმა პატრიარქის ჯანმრთელობის პარაკლისი გადაიხადეს.